მოგესალმებით სამხრეთის კარიბჭეს ეთერიდან ეს გადაცემა მეურნეა და მე მისი წამყვანი თამარ თოთაძე ვარ. დღეს ჩვენ კარტოფილის მოყვანის ტექნოლოგიებზე ვისაუბრებთ. გასულ წელს სამცხე ჯავახეთში კარტოფილი 15053 ჰექტარზე დაითესა. აქედან ფერმერებმა დაახლოებით 240600 ტონა მოსავალი მიიღეს, რაც საშუალოდ ჰექტარზე 16 ტონა კარტოფილი გამოდის. როგორ უნდა მოვამზადოთ ნიადაგი კარტოფილისთვის? როგორ მოუაროთ ნათესს, რომ შემოდგომაზე კარტოფილის კარგი მოსავალი მოვიდეს? როგორ ხდება მოსავლის აღება, შენახვა და ტრანსპორტირება? ამ კითხვებზე პასუხს სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის დირექტორი გურამ ჯინჭველაძე და აგროკონსულტანტი ზურაბ სადათიერაშვილი გაგვცემენ. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო გურამ, ხვნის სეზონი თითქმის დასრულებულია, ფერმერები უკვე იწყებენ სხვადასხვა კულტურების თესვას, მათ შორის კარტოფილის დათესვაც დროულია. როგორ უნდა მოვამზადოთ ნიადაგი კარტოფილისთვის? პირველ რიგში მე იმას ვიტყვი, რომ ფერმერებმა უკვე შემოდგომიდან უნდა იზრუნონ, ანუ წინა წლის მოსავლის, ასე ვთქვათ, აღებისთანავე უკვე უნდა დაიწყონ იმას მომავალზე ზრუნვა. შესაბამისად, პირველ რიგში ჩვენ ურჩევთ ფერმერებს, რომ ანუ წინ კარტოფილი არ დათესონ ნაკარტოფილარზე, ასე ვთქვათ, იმავე ნაკვეთში, სადაც კარტოფილი იყო. ეს არის, ამას ქვია ნაკვეთ მონაცვლეობა. სასურველია დაითესოს კარტოფილი ისეთ ნაკვეთზე, სადაც წინა წელს ეთესა მარცვლეული, და ერთ-ერთი საუკეთესო წინა კულტურა კარტოფილისთვის ეს არის პარკოსნები ზოგადად. ანუ რეკომენდირებული არ არის ერთი და იგივე ნაკვეთზე? არათუ რეკომენდირებული, არამედ ასე ვთქვათ, ჩვენ წინა არასასურველია პირდაპირ. არა მხოლოდ კარტოფილზე აქ ლაპარაკი, კარტოფილის ოჯახის სხვა კულტურებზეც, იგივე პამიდორზე, ციცაკაზე და ასე შემდეგ, თამბაქო, ბადრიჯანი, ბადრიჯანი და ასე შემდეგ. საერთოდ დაავადებები აქვთ? ანუ ერთი ოჯახის წარმომადგენლები არიან, ძაღლ ყურძენის საბჭოთა ოჯახის წარმომადგენლები არიან ეს ჩამოთვლილი კულტურები და შესაბამისად არ არის რეკომენდირებული კარტოფილი ისეთ ნაკვეთში დაითესო, სადაც წინა წელს ძაღლ ყურძენის საბჭოთა ოჯახის ასე ვთქვათ კულტურა იყო მათეს. მოსავლის, ანუ ნიადაგის პირველი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი აუცილებელი პირობა არის, რომ ნიადაგის ანალიზი გაკეთდეს. ნიადაგის ანალიზი ძირითადად ჩვენთან კეთდება შეფეს მექანიზატორში, კეთდება ეს და კეთდება ძირითად ელემენტებზე, ეს არის აზოტი, ფოსფორი, კალიუმი, ამ ძირითად ელემენტებზე ზომავენ და ასევე შესაძლებელია pH-ის ჟავეტუტიანობის, ასე ვთქვათ, დადგენა ნიადაგის მარილის შემცველობა და რა თქმა უნდა მარილიანობის შემცველობა. როგორც წესი ჩვენთან არ არის, იშვიათად ხდება და ასე დამლაშებული, ასე ვთქვათ, ნიადაგები და როგორც წესი ძირითადში სახნავსათესები განლაგებულია ნეიტრალურ ნიადაგებზე pH-ის თვალსაზრისით, და მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ფოსფორის და კალიუმის რაოდენობის დადგენა, რათა შემდგომში, ასე ვთქვათ, იყოს განისაზღვროს იმ სასუქების შეტანის რეკომენდაციის, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია, და ეს არის საბაზისო, ასე ვთქვათ, ანალიზი. ანალიზს გააკეთებს ფერმერი, დაადგენს, ასე ვთქვათ, რამდენი ფოსფორია ნიადაგში, რამდენი კალიუმი და შესაბამისად რისი რომელი სასუქების დამატება არის საჭირო, რომ კარგი მოსავალი მიიღოთ კარტოფილის. და უკვე სასურველია უკვე შემოდგომითვე, რა თქმა უნდა, და არა გაზაფხულზე ხვნის ჩატარება. ასე ღრმად დაახლოებით კარტოფილისთვის სასურველია მინიმუმ 30 სანტიმეტრზე ხნულის გაკეთება და 30-35 სანტიმეტრზე ოპტიმალურია კარტოფილისთვის ხნულის გაკეთება შემოდგომით და არა გაზაფხულით, იმიტომ რომ გაზაფხულით უკვე ვერასწრებს ნიადაგი სრულყოფილად, ასე ვთქვათ, მომზადებას, დაშლას, ასე ვთქვათ, და ზამთარი უწყობს ამ საქმეში ხელს. გასაგებია, დიდი მადლობა. და აი ბატონო ზურა, რამდენი ჯიშია ჩვენს რეგიონში კარტოფილის გავრცელებული და ყველაზე მეტად რა მოდის? უფრო მეტად რომელი ითესება, ხო? რომელი ითესება და რომელი უფრო კარგად მოდის? ისეთ რა ბოლო წლების პრაქტიკა მაჩვენ აჩვენა, რომ ფაქტურად ჩვენს რეგიონში კარტოფილის თითქმის ყველა ჯიში მოდის მეტნაკლები წარმატებით რა. და ახლა ჯიშების ჩამოთვლა უბრალოდ მე უაზრობად მიმაჩნია, რომ ძალიან ბევრი ჯიში არსებობს. ალბათ დაახლოებით 40-მდე ჯიშია სხვადასხვა. ზოგადად იმდენად სიტუაცია შემდეგნაირად არის, რომ
ფერმერი იმას კი არ აქცევს ყურადღებას, რომელი მოდის კარგად, არამედ რომელი უკეთესად იყიდება. იმიტომ რომ საკმაოდ სპეციფიური ბაზარია საქართველოს და საკმაოდ ესეთი კაცრად მოთხოვნადი ჯიშები, ან უნდა იყოს ოვალური, მოგრძო კარტოფილი, რო გაჭრში უნდა იყოს ყვითელი, სასურველ კადი ქონდეს თეთრი და ასე შემდეგ. არის მაგალითად ზოგიერთ ქვეყანაში ხშირ შემთხვევაში სადღაც 60-70% შეიძლება იყოს წითელი კარტოფილი გაყიდვაში პოპულარულ თვალსაზრისით ჩვენთან წითელი კარტოფილი შეიძლება შეადგენდეს მთელი მოცულობის სადღაც 5-10% არა უმეტეს. არის სხვადასხვა ფაქტორი მუშაობს, მაგალითად როდესაც საზღვარი გახსნილია და დიდი რაოდენობით შემოდის თურქული კარტოფილი, მოთხოვნადი ესეთ კარტოფილი რომელიც ადამიანს ცნობს ვიზუალურად ან ბოლო მოხმარებელი თბილისში დავშოთ აი მსგავს კარტოფილი დავშოთ პიკასო ვარდის ფერეთულები აქვს და ის ადამიანმა რომ ის არ არის შემოტანი საქართველოს და აქაური წარმოება და ასე შემდეგ. ძირითადად ეს ფაქტორები მოქმედებს ხშირად ხშირ შემთხვევაში საგემონო ფაქტორებს აქცევენ მნიშვნელობას ასე რომ რთულია თქმა კონკრეტულად რომელ ჯიშზე. ალბათ ყველაზე პოპულარული ჩემი აზრით დღეისათვის ჯერ კიდევ პიკასოა მთლიანობაში, ანუ ამ ორ დაახლოებით ამ 40 ჯიში და რომელიც საქართველოს ეხლა ითესება, ერთად ეს არის გერმანულ და ჰოლანდიურ სელექციის კარტოფილი. ამ 40-დან ალბათ ხო, ნუ თანაბრად შეიძლება დაახლოებით. თუ რაღაცა რაოდენობა კარტოფილი შეიძლება დიდ ბაზარში. ამ 40, ამ 40% 40 ჯიშიდან დაახლოებით 50 ჯიშიდან ჯერჯერობით ყველაზე მაინც ყველაზე პოპულარული პიკასო შეიძლება ჩაითვალოს. ცნობადი პროფესორად და ოპი. და აი როგორ უნდა მოუვაროთ კარტოფილის ნათეს? რა რაოდენობის შხამქი კატები უნდა შევიტანოთ და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მოსავალი არ დაზიანდეს და არ დაგატოთ? ალბათ, ზოგადად გათვალისწინებთ სამშვიდობო. იცით როგორ ზოგადად კარტოფილის კულტურის ცალკე რაღაც განკერებული, ყველა კულტურას ერთდაიგივე, ყველა სწირდება რაღაც ეკოლოგიური გარემო. და არ შეიძლება კონტექსტიდან ამოგლეჯილად იყოს დახვნა, სასუქი შეტანა, მორწყვა, მისი ასე შემდეგ ვეგეტაციის განმავლობაში დამუშავება. არსებობს კანონი, მინიმუმ ეგრეთ წოდებული მინიმუმის კანონია, რომელიც განსაზღვრავს ნებისმიერი კულტურის მოსავლიანობას. და ეს კანონი ითვალისწინებს იმას, რომ მოსავალი სწორდება ყველა ამ ფაქტორებიდან ყველაზე მინიმალურზე. ანუ შეიძლება უზრუნველ ყო მცენარე საჭირო რაოდენობის ტენით, საჭირო რაოდენობით აზოტით, საჭირო რაოდენობით ფოსფორით. და კალიუმი იყოს მინიმალური. მოსავალი გასტორდება მინიმუმზე. ამიტომ ყველა ეს ერთობრიობაში უნდა იყოს ყველაფერი გაჯერებული და ასე ვთქვათ გაწერილი. ჩვეულებრივ დაახლოებით ხეშად რო აგის მათემატიკა, რომელიც იანგარიშება, რასაც მისცემ კარტოფილს, იმას მოგცემ შენ. შესაბამისად ხა გურა აღნიშნა რომ შემოდგომა დაიხნეს პირველ რიგში. აუცილებლად შემოდგომით რომ ნიადაგმა ეს ტენის ასე ვთქვათ აკუმულირება მოახდინოს, დაიშალოს ეს ფელტი და ასე შემდეგ. შეგვაქშირინ შემდეგ უკვე ფოსფორი და კალიუმი. ფოსფორი და კალიუმის შეტანა და არა აზოტი. აზოტი, ასე ვთქვათ, გაზაფხულამდე იქ არაფერი დარჩება, იმიტომ რომ საკმაოდ აქტიური ელემენტია და ანაორთქება, ჩაილეცხება და ნაკვეთში არაფერი დარჩება. ფოსფორი და კალიუმი შეტანა კიდე დამოკიდებულია იმაზე, თუ რა მოსავალს გეგმავს ფერმერი. არსებობს სპეციალური ცნობილია რა გამოაქვს ერთ ტონა კარტოფილს ნიადაგიდან. რა რაოდენობის საკვები ელემენტი. შესაბამისად ჩვენ შეგვაქვს ის რაოდენობა, რაზეც მოსავალს გეკმავთ. როდესაც დავშოთ ნაკვეთი ურწყავია, ჩვენ ვერანაირად ვერ დავგებავთ, იქ დავშოთ 60 ტონა კარტოფილის მოსავალს. შესაბამისად, სასუქი იგივე ფოსფორი და კალიუმი და შევიტანოთ დაახლოებით 20-30 ტონა მოსავლის ორიენტირზე. შემდეგ უკვე საგაზაფხულო სამუშაოები დროულად დათესვა. აუცილებელია რომ ნიადაგი გათბის სადღაც 10-12 გრადუსზე. აი დროული როდის არის დათესვა მაგალითად? სწორედ მაგას ვამბობ. ხო, მაშინ არის როცა ტემპერატურა, ნიადაგის ტემპერატურა იქნება 10-12 გრადუსი. არც ნაკლები. Ну, როცა მეტია ტემპერატურა, უფრო მალე ამოდის. შესაძლოა ხშირად იცია ხოლმე რამდენ ხანში ამოა კარტოფილი. და მოჭმით იყვია ხოლმე 40 დღე. არ არის ეგრე რა. როდესაც ტემპერატურა 10-12 გრადუსი, შეიძლება 40 დღეში ამოდის, მაგრამ თუ ტემპერატურა ნიადაგის უკვე 20 გრადუსია, შეიძლება ამოვიდეს მეორე კვირას. ადრე დათესვა რატო არ არის სასურველი? ჩვენი გამოცდილებიდან და ამ ბოლო წლების მაგრამ თუ წავიდა და უშოთ ტენიანი და ცივი გაზაფხული. კარტოფილებით, წვიმებით და ასე შემდეგ რა. მოგეხსენება, ნიადაგი არის გარემო ბევრი ბაქტერიისთვის, სოკოსთვის და ასე შემდეგ. ბევრი დადებითი, ასე ვთქვათ, სასარგებლო სოკოებია და ბაქტერიები, ბევრია პათოგენური, რომლებიც იწვევენ სათესლე მასალის პობას. და ჩვენ შემთხვევაში რაღაც დროის გასვლის მერე ის კარტოფილი ქაურავდა აღარ არის დაბება და არამო. ამიტომ ტემპერატურას უნდა შეურჩიო სადღაც, როდესაც ნიადაგი კარგად გათბება 12 გრადუსზე სტაბილურად, მაშინ უნდა დაითესოს.
ეს ჩვენთან როგორც წესი არის მარტის ბოლოს, აპრილის დასაწყისის ყველაზე კარგი ვარიანტია. ყველაზე კარგი პირობები ამ შემთხვევაში და თუმცა წელს უფრო ნადრევად. კი, ნადრევად, მაგრამ აი გამნიშნავს, არნიშ დღე კი თბილა, მაგრამ ნიადაგი არ არის გამთბარი. გუშინ მაგალითად -3, -4 იყო დაახლოებით. და შესაბამისად ხო გამთენის და შესაბამისად ნუ დაახლოებით ეს მინუს შეარჩუნდება დილის 11 საათამდე. ნუ შესაბამისად ნუ წარმოიდგინეთ ეს მიწა არის გაყინული და იქ კარტოფილი ასე თქო კი არ იყინება ეს კარტოფილი ნიადაგში მარტისილი, მაგრამ არც ასე თქო არც მუშაობს და არც აქტიურდება და შეიძლება იმ კარტოფილს რომელიც უკვე დაითესა, სხვათა შორის თესვა დაიწყო რამოდენიმე ნუ ფერმერებმა ჩათვალეს რომ მიწა მშრალია ასე თქო და მოვასწროთ სანამ წვიმები წავა და საადრეო კარტოფილი დათეს, მაგრამ მე სიფთხილე საფთხი არსებობს იმისი რომ ჯერ ერთი რომ ნიადაგში და რაღაცა ანუ სოკოვან დაუდებები განვითარდება და შესაბამისად პობა დაიწყოს. მეორე რომ შეიძლება თუ ოპტიმალურ პერიოდში ერთ თვეში ამოდის კარტოფილი, შეიძლება სამკვირაშიც ამოდის ოპტიმალურად, ანუ შეიძლება 50 დღესაც გაგრძელდეს ამის ამოცანება. შეიძლება წინებაც მოუსვას. და მესამე ეს უნდა მეთქვა ზუსტად რომ აპრილის ბოლომდე თუ ამოვიდა, აპრილის ბოლოს ხშირად არის ჩვენ რეგიონში ღამის წაყინვა ეგრეთ წოდებული და ამოს უკ კარტოფილზე შეიძლება ყინვა მოხდეს და ეს უკვე ძალიან უკაცევს ასე ვთქვათ და ამას აუცილებლად ეხა გაზაფხულიდან ვიწყება სამუშაოები ასე ვთქვათ ხარისხენის კარტოფილზე ელაპარაკი თუ ხარისხენა საბაზრო კარტოფილი უნდა ფერმერმა მოიყვანოს აუცილებელია ნიადაგის მომნელების წინააღმდეგ ცოტა იმიტომ რომ ძალიან ხშირად წელს განსაკუთრებით დიდი პრობლემა იქნება თუ ბევრი დაითესა ისეთ ადგილებში სადაც კარტოფილი არ დათესილა და გაკორდებული იყო მართულად ჭიების პრობლემა იქნება აუცილებლად იქნება მახრის პრობლემა და ასე შემდეგ ამიტომ ნიადაგის ინსექციდები და შეკან ნიადაგის შხამები გასაგებია ეს ვთქვა. ნიადაგის შხამი უნდა იქნას შეტანილი ნაკვეთში, რომ შემდგომ არ იყოს ასე ვთქვათ პრობლემები და ხარისხობრივი თვალსაზრისით არ კონდეს კარტოფილის პრობლემები, იმიტომ როგორც წესი ჩვენთან კარტოფილს ყიდიან არა როგორც წესი არიან ვაჭრები, შუამავლები. გადამყიდველები, რომლებიც არ წაიღებენ არც ერთ შემთხვევაში ეგეთ კარტოფილს. შეიძლება მომხარებელმა იყიდოს ეკოლოგიურ ასე თქვა როგორც ბიოპროდუქტი და რეალურად ეგეც შორს არის მაგრამ როგორც წესი გადამყიდველი არ წაიღებს არც ერთ შემთხვევაში. Ну შემდეგ აუცილებელი პირობა სარეველების წინააღმდეგ ბრძოლა ჰერბიციდები თანთო ну ეხა ვიცი რომ რა ფართობი უთესია და როგორ უთესია ჰერბიციდებით რამდენიმე ეტაპად შეიძლება გამოიყენოს სარეველების და მიხედვით ანუ კონკრეტულად რა სარეველა მოდის იმ მომენტში და ასე შემდეგ და აუცილებელი პირობა კიდე ეს არის ფუნგიციდებით, ანუ სოკოს საწინააღმდეგო ქიმიკატებით მუშაობა, იმიტომ რომ როდესაც კარტოფილი ერთი ჩვენთან ეთესება სპონტანურად სტიქიურად არ არსებობს იზოლაცია, ასე ვთქვათ, ერთი კულტურა და მეორე და არ არსებობს ძნელადიც ავითეს ბრუნვას, ანუ ერთ ეგივე ადგილას ესავე რამდენიმე კარტოფილს და იქ კარტოფილის დაავადები ასე ვთქვათ აკუმულირებულები არის და როგორც კი ხელსაყრელი პირობები ჩდება, ეგრევე კარტოფილი დაავადდება. ხშირადაც ციან ხოლმე ჩვენთან 1-2 ყოფნის რეალურად არის შემთხვევა რომ შეიძლება 6-ის დაგჭირდეს და შეიძლება 10 ჯერაც დაგჭირდეს ნაკვეთის დამუშავება და ნუ თუ სათესლემას არ დაამუშავე და თუ დაამუშავე კიდევაც პრინციპში რაღაც პერიოდის შემდეგ საჭიროა ინსექციდის ანუ შხამის შეტანა მავნებლების წინააღმდეგ შეიძლება იყოს კოლორადოს ხოჭო შეიძლება იყოს კარტოფილის ჭრილი შეიძლება იყოს ბუგრები და ასე შემდეგ და აი საშუალოდ წელს რა ღირდა კარტოფილი და სავარაუდოდ რა ეღირება მომავალ წელს, აი როგორ თქვენ როგორ ფიქრობთ? აუ ყავად უღოთ ერთ ჩავიხდით. ძალიან ისეთი ეს არის რა კითხვა, რთული კითხვა და არა უმადური საქმეა პროგნოზირება საქართველოს საერთ რამისი და შესაბამისად მათ შორის კარტოფილის ფასი. ანუ წელს ანუ შემოდგომა რეალურად ჩვენთან იწყება აგვისტოში. როცა უკვე მაგალითად ხვილის ანუ თქვენდა ზონა ასე თქვათ იწყებს კარტოფილის ამოღებას ეს არის კლდე წნისი აწყური ხვილისი ფასი საკმაოდ ხელსაყრელი იყო წელს დაიწყო სადღაც ალბათ 60 თეთრიდან და მიაღწია ერთ ლარს საბიტუმო ჩაბარებას ნაკვეთიდან როცა გქონდათ ვაჭრებს ასე თქვათ გადამყიდველებს და შემდგომ უკვე ეს და ანუ ახალ წლამდე ლარი შენარჩუნდა
და შემდგომ უკვე იანვრიდან იმის გამო რომ ევროპიდან არა მარტო თურქეთიდან არამედ ევროპიდან წამოვიდა სასურსათე კარტოფილი იაფად, ეს სხვა ფაქტორებზე აბსოლუტურად, ეს პირველად მოხდა საქართველოში რომ იაფად არა აქ პროზური იყო და იმით უცა ეს პირველად მოხდა რომ შემოვიდა ევროპიდან შემოვიდა სასურსათე კარტოფილი საკმაოდ მაღალი ხარისხის კარტოფილია საკმაოდ ნორმალურ ფასად და აბსოლუტურად ნორმალურ ფასად და ფასმა დაიწყო დაკლება ეხლა რეალურად ხო საბიტუმო ფასი არის 50-55 თეთრის პარკლებში. რაც როგორც წესი ყოველთვის პირიქით იყო, ანუ თუ დეკემბერში მაგალითად ლარი იყო, მერე იანვარში თებერვალში უფრო იზრდებოდა და მარტში განსაკუთრებით იზრდებოდა ფასი, მაგრამ წელს აბსოლუტურად სხვა ის არის. ანუ ევროპაში მოხდა ის, რომ ჭარბი წარმოება აქვთ ბელგია, ჰოლანდიას განსაკუთრებით. რუსეთში ვერ შედის. რუსეთში, ანუ რუსეთის ბაზარი დაიკეტა ევროპელი მეკარტოფილეებისთვის და შესაბამისად დაიწყეს გამოსავალი ზრდა და მათ შორის ესეთ პატარა ქვეყანაში როგორც ჩვენია. და არა მარტო სხვა ფაქტორიც არის, ის ფაქტორი ჩვენთან იყო არალიერულად ძვირი კარტოფილი. ხო, ნუ ის ფასი რა არადეკვატური. არადეკვატური ფასი იყო თვითგრებულებასა და გაგებით. ზოგი შემთხვევაში ჩვენი ფერმერებიც საკმაოდ არა, ასე ვთქვათ, ადეკვატურად იქცევიან ზოგადად. ადებენ მაქსიმალურად ცდილობენ რომ დიდი მოგება, მაქსიმალურად დიდი მოგება ნახონ და რაღაც ზვარის მერე აზრი ეცემა უკვე აი კარგება. ეკარგება აქაურ კარტოფილის კიდვას და აზრი ეცემა შემოტანა საზოგადოებრივად. ანუ უგვით უკვე ფერფრო მეწარმეებს შემოიტან იქიდან, იმიტომ რომ უკვე პლუს ამას არის საკმაოდ ჩვენთან პრობლემა რეალურად, მოდი ვაღიაროთ, რომ ჩვენთან არ არის ხარისხიანი კარტოფილი, პლუს არ არის საკმაო რაოდენობა. ანუ იმაზე მეც ვჭამთ ვიდრე ვიდრე ვაწარმოებ და როდესაც პრობლემა იქნება დეფიციტის ეგრევე ფასიზე ვიდგადის და როდესაც სერვისზე ვიდგადის აზრით. ჩახვალ ჩამოიტა ჰოლანდიაში და იშოვება. არ არის პრობლემა ეგ უკვე. კარგით, ბოლო კითხვას დაგისვამთ და აი მოვიყვანეთ კარტოფილი და ბოლოს როგორ უნდა ავიღოთ კარტოფილი შემოდგომაზე ისე რომ არ გაფუჭდეს და როგორ მოვათავსოთ ზამთრის განმავლობაში რომ რა ტექნიკა ეს სხვათაშორის ეს იცით რა არის მე ანუ ისე როგორც ნებისმიერ სხვა დარგს ალბათ სოფლის მეურნეობის მე კარტოფილეობა ანუ რა თქმა უნდა ჩვენი რეგიონის პრიორიტეტია მაინც და ყველაზე კარგად ისიან ფერმერებმა კარტოფილს წარმოებენ. მაგრამ როგორ ზურამ თქვა კარგად და ისე გავიმეორებ რომ ეს არის კომპლექსური მიდგომა. ეს არ არის ასე ვთქვათ მხოლოდ მორწყვა, ამ მხოლოდ სასუქის მიცემა, ამ მხოლოდ რაღაცა მავნებლების საწინააღმდეგო ბრძოლა. ეს არის მთლიანად კომპლექსი. ნიადაგის დამუშავებიდან დამთავრებული აი ზუსტად როგორ ვთქვით დასაწყობებამდე. დასაწყობებამდე და დაჟე საწყობისდან გაყიდვამდე. და შესაბამისად პირველ რიგში ჩვენთან ძალიან დიდი პრობლემაა საქართველოს იმისი რომ ვერ ვასაწყობებთ კარტოფილს რა არა გვაქვს არა გვაქვს საწყობები რაც იყო ისიც ანუ რეალურად რომ მოვინდომოთ თელმა ქვეყანამ და მაგალითად ფასი არადეკვატურად დაბალი იყოს და ფერმერებმა მოინდომონ ყველა ხო შეინახვა ხო აბსოლუტურად წარმოუდგენელია ანუ ეხლა გლეხს იმიტომ უღირს და ასე თქვა ძალიან უყვარს ნაკვეთიდან გაყიდვა ერთი რომ გადარჩევა მე საწყობში აღარ უწევს მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა აქვს რომ უბრალოდ ვერ შეინახოს არა აქ რამდენი ადგილი არც ერთი ის ამას აი შეინახვაზე ხშირად ფაქტორები მითუმეტეს მითუმეტეს იმის გათვალისწინებით რომ ჯერ ჩვენ ვერ ვაწარმოებთ იმდენს რამდენიც გვჭირდება ხო ანუ რომ რაღაც რეზერვი რო გაკეთდეს სიტყვაზე კარტოფილის ხო ვიღაცა მოინდომოს უბრალოდ არ არის მაგის საშუალება რომ ამდენი კარტოფილი რაღაც დადო და შეინახო ხარისხიანად რამოდენმე აი შეინახოს ხოლმე კიდე ისე რომ საკმო აი გურამ წევან აღნიშნა რომ დაახლოებით 40-50 ჯიში შემოდის ხო არა არ არსებობს რაღაც ერთგვაროვანი პროდუქცია რომ ერთად მოხდეს რაღაც მისი შენახვა. ანუ ყველა ფერმერი აწარმოებს თავის რაღაც პლუს ამას ვერ ქნია კრიტიკულ მასას ცალკე ფერმერი. რა ყველას აქვს რაღაც რაოდენობა. არა ტონა, 2 ტონა, მაგრამ არ არის სათყვაზე 1000 ტონა. 1000 ტონა. აი იგივე გადამყიდველი როცა მოდის ხში შემთხვევაში რატო აი შეიძლება ყოფილა შემთხვევა ერთ სოფელში იხდიან დაუშვოთ 5-10 თეთრეთმეთ ვიდრე მეორე სოფელში და რო წუწუნებენ ფერმერი რატო იყო. იმიტომ რომ რეალურად გადამყიდველი მიდის მას შეიძლება 4 ტონა კარტოფილი და იმ ერთ სოფელში შევიდა შეიძლება ხუთკას არ დაშჭირდეს ურთიერთობა და არის სოფელი სადაც ამას ერთ ფერმერთან რამდენჯერმე გააავსებს იგივე შენახვას რაც შეიძლება აუცილებელი პირობაა ის რომ კარტოფილი იყოს აი კომპლექსურად ანუ გამოკვებულ უნდა მცენარე გამოიკვებოს იდეალურად იმიტომ რომ რაღაც ელემენტის დეფიციტი იგივე კალციის დეფიციტი იგივე კალიუმის დეფიციტი იწვევს სუსტი კანის ჩამოყალიბებას და შესაბამისად მე საწყობში შენახვის
დროს ის კარტოფილები და არის სოფლები, რომლებიც იგნორირებას უკეთებენ კალიუმს და კალცს, დაუშვათ აზოტის ჭარბ პროდუქციას ხარ და ხშირად ისინი იცილებენ კარტოფილს შემოდგომაზე, რომ არ დაურბეთ და ასე შემდეგ. ბევრი რამე, პლუს ამას მოსულ. ვერ შეიძლება დაურბებათ ყველა ვარიანტში. იგივე წყლის პრობლემა ბოლო აღების წინ არ უნდა მოწყო. იგივე შრალად უნდა შეეცადო, აიღო და შეიტანო საწყობში და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე შევახცენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ კარტოფილის მოყვანის ტექნოლოგიებზე ვსაუბრობდით. ჩვენი სტუმრები იყვნენ სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის დირექტორი გურამ ჯინჭველაძე და აგროკონსულტანტი ზურაბ სადათიერაშვილი. დიდი მადლობა ბატონებო მობრძანებისთვის. მე ორი კვირით გემშვიდობებით, ორი კვირის შემდეგ ისევ ამ დროს, ისევ ამ სტუდიაში ახალი სტუმრებით და ახალი თემით დაგიბრუნდებით.